ზებატები შეეხება საქართველოს ევროპულ მომავალს. ამიტომ მოქნილები უნდა ვიყოთ და ვისაუბროთ ყველა ძირითად საკითხზე. ბევრი საკითხია და მაგრამ უმთავრესზე უნდა ვიყოთ ფოკუსირებული. შევახებით დეოლიგარქიზაციასაც და ყოფილი პრეზიდენტის მიხეილ სააკაშვილის ჯანმრთელობასაც. ჩვენი გზავნილი ძალიან კაფეო. არ შეიძლება ისე უმკურნალო ადამიანს როგორც მიხეილ სააკაშვილს ექცევა. ეს არა ადამიანური და არა ცივილურია. საქართველოს ხელმძღვანელობა ჰუმანურობა უნდა აჩვენოს. თუ მიხეილ სააკაშვილს რაიმე დაემართება, სამიჯერად ბევრი კარი დაიხურება. ნიშნავს თუ არა ეს იმას, რომ საქართველოს ევროპული გზა ამ საკითხზე გადის? სულაც არა, მაგრამ ეს ექსტრა საკითხია და ძალიან მნიშვნელოვანი, რასაც უყურადღებოდ არ დავტოვებთ. ეს საკითხი პირდაპირაა დაკავშირებული კანდიდატის სტატუსთან. თუ საქართველოს ხელისუფლებას უსურს კანდიდატის სტატუსი, მაშინ პირველი და მთავარი ნაბიჯი უნდა იყოს ის, რომ მიხეილ სააკაშვილს მიეცეს ევროპაში გასვლის და იქ მკურნალობის საშუალება. რამე რომ დაემართოს მიხეილ სააკაშვილს ციხეში, ხელისუფლების წარმომადგენლები იქნებიან ამაზე სრულად პასუხისმგებლები. ასეთ შემთხვევაში დაივიწყეთ ყველაფერი, დაივიწყეთ რაც ევროპიდან შეიძლება მიიღოთ. ახლა აქაც ამ პარლამენტშიც და ამ პარლამენტს მიღმაც ეს არის ლაკმუსის საქმე. თუ თქვენ გინდათ საქართველო ევროპაში და ჩვენ ეს ყველას გვინდა, მაშინ მიშას საქმე ამ გზაზე გადადგმული პატარა ნაბიჯია. ანგარიშის მთავარი ფოკუსი ძირითადად ის უნდა ყოფილიყო, როგორ ასრულებს საქართველოს ასოცირების შეთანხმებას, მაგრამ რაც სააკაშვილის ჯანმრთელობის საკითხმა წამოიწია, ევროპარლამენტარებს სურდათ გამოეხატა შეშფოთება. კონსოლიდირებული ტექსტი უკვე შეიცავს საკითხს მისი გაფთავისუფლების და სასჯელის გადავადების თაობაზე. იმისთვის, რომ ამ მკურნალობა საზღვარგარეთ მიიღოს, შესაძლებელია ეს მოწოდება უფრო გაძლიერდეს რაიმე ფორმით. მე მჯერა, რომ ეს ჰუმანიტარული საკითხია, უბრალოდ გვინდა დარწმუნებულები ვიყოთ, რომ ადამიანის სიცოცხლის გადასარჩენად ყველაფერი კეთდება. ჩვენ არ განვიხილავთ ამ საქმის პოლიტიკურ ასპექტს. ჩემმა პოლიტიკურმა ასპექტზე ფოკუსირებამ შეიძლება მხოლოდ დააზიანოს მისი საზღვარგარეთ მკურნალობის გადაყვანის შანსი.